საქართველოში თვითმფრინავის ნაწილების მწარმოებელი ქარხანა 2018 წლის ბოლოს გაიხსნება საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის დავით საგანელიძის განცხადებით. მშენებლობა მიდის აბსოლუტურად გრაფიკის დაცვით. შენობა ამჟამად დამთავრების სტადიაშია. მისივე თქმით, უკვე არსებობს შეკვეთები, რომელიც ქარხანამ უნდა მიეწოდოს ისეთ გიგანტებს, როგორიცაა Airbus-ი და Boeing-ი. საპარტნიორო ფონდმა ისრაელის კომპანია Elbit Systems Cycling-თან ერთად სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების მწარმოებელი ქარხნის პროექტს საფუძველი 2015 წლის სექტემბერში ჩაუყარა.